პოლიტიკოს ევირო რეგიონებში ჩადიან და ბაზარში რო გადიან ხო ხელს უარტმევენ საწყალს აი ხალხო რა ძი აი ყველი ვიყიდე აი უკან ჯეკავასე ზონა მოხდა და პიდბულე უკენი მიყვარს შევა დამოდ დღევანდელი ჩვენი განხილვა როგორ მოგეწონათ ძალიან მიხარდეს ცოტა მონო იყო მართლა მოგესალმებით მეგობრებო ახალი ეპიზოდის ჩაწერა გვაქვს და დღეს კოსტუმარი. ჩვენი სტუმარია ნოდარი, ნოდარ სიბილაძე, ფიჩის პოლიტიკოსი და დღეს ერთად დავარეაქტებთ სხვადასხვა სახალისო და პოლიტიკურ კონტენტს. ოკეი. მადლობა მოწვევისთვის. ხო, ვინაიდან ფიჩის პოლიტიკოსია? დავიწყოთ. ახლა მიზანი გვექნება რომ განვიხილოთ თუ უბრალოდ არ გავიცინოს. ნახოთ რა გამოა. მე არ ვიცი. კარგი, მოდავიწყოთ. დავა. პირველი სურათი გვაქვს ესეთი ძლიერი საქართველოსთვის. მამუკა ხაზარაძე და ალეკო ელისაშვილი გაერთიანდნენ. აი რა არ ვიცოდე რომ ნამდვილი სურათი ფოტოშოპებია. თან ისეთი სახეები თან. გახსოვს მამუკას და ალეკოს ეთერი გახსოვთ? როგორ არ მახსოვს. ეს კლასიკა. ხო. 1800-მდე. ბიჭო, არის შემდეგი ის. მიმიც არის შემდეგი. ეს საინტერესო რა არის, ცი? ეხა გარდა მაგისა რომ ერთმანეთს წაიკითხნენ რა, მე მახსოვს 2020-ში 20 იყო მე მგონი თუ ცოტა მეტი რა. ალეკო ელისაშვილი ძალიან აქტიურად განცხადდა ბანკის და ლიბერტი ბანკის თან იყო სერიოზული ის რომ საპენსიო სესხებზე საპენსიო განაკვეთის წევი დაუწეს თქვა ეს როლი ქონდა ეზიზრებოდა ეს შეიძლება ამ 4 წელს მასში გადაიაზრა და მეკრო ყველაფერი ეროვნული ბანკის ბრალი ყოფნა და ბანკებთან მაგის იმ სახეზე ეთყობა რომ აი გადაუაზრებია წეს კაი მოიცა რა შენეძით რა არის საქმე მოტივი ამ გარცენტრის პროცენტი თუ ნახევარია ალეკოს სესხის პროცენტი შეიძლება ორივე გაჩნია გარიგება რაზე თან ალეკო ხო ინფლექსავს ხოლმე რომ სულ რა იპოთეკა მაგ ხალხო ჩვეულებრივია რაღაცა იცი რა აი ორი შეთანხმება ერთი რომ სესხზე საპროცენტო განაკვეთს დაგიწევ შემთხვევაში თუ საარჩევნო საპროცენტო იმას აგიწევ და ალბათ ორი შეთანხმება აი რამე პროცენტსაც მოიტახვევი ინფლექსი რომ 1% ფაქტია არც ამბობდა რომ მარტო გავალო არჩევნებზე ყველაზე ზო. და ჩემს ვერც ლელო, ანუ ლელო იმენად სუსტია ნებისმიერ გამოსვლაში, რა, მე პირადად 2-დან 3%-ამდე პარტია მგონია სულ. აი, შემდეგ. მზადდება ტერორისტული აქტი ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების სხვა ლიდერების მიმართ. აი, თქვენი ფანტაზიური დედები უნდა ესო დინერნი ისე. ეხლა იყო სუსმა დაიწყო გამოძიება. აუ ტრამპის მეორე უიჭველი ბიზნესი უნდა იყოს. შენები სამიზნე ბიზნესი იყო რა. მაგრამ რატო ბიზნესი არა, მანო სხვა ლიდერები, სხვა ვინ ლიდერი. ობახიძეს ლიდერი არა. ობახიძეს ურეკავდნენ ხო ისე და დაგბიდავთ ეუბნე. სამთავრობო არა, დაგბიდავთ. წარმოგიდგენი. მართლა. ინგლისური პრემიერ-მინისტრს. შენ ხო იცი ფიცოს რა მოუვიდაო? მეტა რა ენაზე დაურეკეს? ეს მასონების ენა რა არის? ალბათ ინგლისური ვითომ? აა, ალბათ. ალბათ ისე გერმანული არ იქნებოდა ხო? გლობალური არის სტატია რუსული. რუსულს ვერ იტყოდნენ ესენ შარი რა. აა, კაცი მეძია დავიდეთ. ქართულოს ნებაში ვარ. ქართულოს ნებაში ვარ. საფარებიაცი. ო, როგორ საყვარლად ეს ახლოს ნამდვილად იქნება შენ და არა ხარა იქ. თხოთ შორის აუ მე იმ ბიჭის ვიდეო ნახე ამაზე ბერას სიმღერა წომღერო და აა ის შეიცხო. ხო და აღარ არის ქართული ოცნების ხარდამჭერი. და ეს როგორ არის? მე მგონი თვითონაც ხდება რა საკეთის, მაგრამ თან ეცინება ამას. თან ხოემია, თანია. თან ეცინება, ყველაფერი ერთად თვით ირონია. ეს ის კალიბრი არის რა, რამდენჯერ მიეცხოვოთ სამჯერ. იმი ლიტრო გეუბნება, გეუბნება. სამოთხე. ამ შემდეგი რა მოს. მოდის TikTok-ები. მე არ ვიცი რა მეშველება. მე არ ვიცი რა მეშველება. მამუკა ყობხიძის და მამუკა ბინარაძის სიმღერა. ყობხიძის მე შეგერეობა ჩატოვა რამიშნობა ბიზნეს რა გიჯერა არა მაგ ეტაპონდა ეს ძინასაც აწერა ხო სანამ დაერხებოდეთ
ეს არის ნამიშოვანი რაღაც ამბები. ეს ეგეც მაგარია ხო? პიარისტს რომ აგრად იყენებენ ხოლმე. იკითხე სუაჭველი ხათად პიროში რომ ვის რისი ნიჭი გაქვს. ალბათ ამბადუცემო იმას გვინების ქონდა, ამან ეს ნიჭი მაქონდა მენიო ხო შოუში და ენგეიჯმენტს მოიმატა. შემდეგი. ო, აბა ეს გიჩია. კონდა ნედო რომ გაერთიანა თქვენი ახალეთო. პრინციპებს. საერთო ღირებულებები ინტერესებს. ჩვენ რეალურად პასუხი მაგაზე არის ზუსტად ეს სიცილი რა, ანუ სხვა ლოგიკურ ახსნას ამაში ვერ ნახავ შენ და აი ალეკო სახე ეხა ფოტოში როგორ დაგრუზული რა სხვა მე მგონი რომ კანიადაგი მაინც კარგად შეამცადა ალეკო მომისთვის რომ აი უკაცის გაერთიანებოდა რა ანუ ზოგადმა ეგეც ვერ შეგაკეთა რა ქვია ის შეიძლება შეიძლება მაგმოზადებას გვიჩაპირებს იმასთან შეგაერთიანება არა ანუ ამ ეტაპზე საერთოდ პრინციპები ძალიან ჩვენ ერთადერთი რისის გამოვირჩევით ყველაზე მნიშვნელოვნით არის ის რომ რაც პარტია შეიქმნა რასაც ლაპარაკობდა მაშინ აერთი სიტყვა არ გადაუთქოს იგივე ღირებულებებს დგას და იგივე სიმართლეს იზამს დარწმუნებული ვარ ეს კოალიციები რაც შეიქმნა აქაც ძალიან ბევრი ისეთი რაღაცა გამოჩნდება რაც კიდე დაფარულენი სიყალბე მას ვთქვათ უტიფრობა და ასე შემდეგ რომ იმედი მაქვს და დარწმუნებული რომ ხალხი მიხვდება რომ აი ამათ ხმა არ უნდა მის, არც ოცნებას უნდა მის, არც ამათ უნდა მისე და გირჩი, რომელიც ამდენი ხანი ერთი და იგივეს ღაღადებს და პრინციპი არ შეუცვლია და ნებისმიერ ძიმე მომენტში ზუსტად იგივეს იძახის რეაგირებულებს დგას. აი მაგას დააფასებ. გავს იმას რა, პოლიტიკოსები რო რეგიონებში ჩადიან და ბაზარში რო გადიან ხო, რაღაცა სხვა ქვეერებენ და ხელს რო არტმევენ საწალს. აი ხალხო რა ძვი. აი ყველი ვიყიდე და დასკვნა რა არის, აი პირობოდოდ მის ბაზარში პოლიტიკოსი და ამბობს რო ყველი ვიყიდე და ნახეთ ხალხო რა ძვირია. როგორ შეიძლება და რჩება მან. გამოსალას კი არ გეუბნება რომ პრობლემა რაშია. და როგორ მომოაგვარებს? პარტიის მართლა ჩამოყალიბებული აზრი გინახავთ რაიმე პოლიტიკის განხორციელებას დაკავშირებით. სასამართლო რეფორმა იქნება ჯანდოს, იქნება განათლება, იქნება პრივატიზაცია იქნება. არც ეს. შემდეგი ვიდეო. ვენი დიხები და უკან ჯეკალასა ზონა მოხდა და პიდბულებს აუ ამაზე გამახსენე ზუსტად ამ სურათზე გავაკეთე ადრე მიმი რა როცა 12 წელი სკოლაში არაფერი გიკეთებია და ბანკეზე მასივდა ჯდება ხო რა საერთ ვიდეოა რა განსერული ცოტა რა უხდებათ არ არ ხენი ბიჰები მირა ამოდი ხენი მაღარი ბიჰები კარგი რიბაი ბიჰები მოვიდნენ პოლიტიკოსები შემდეგი ვიდა ხუთი მართალია რა ბატონიკო აი ეს მართალსა მომბოს აიჯანაცი ოტეს უმართალი ხო თავისუფლების მოყვევაზე რითივიც უფრო აგორია ჩვენ ისე მაგარი არის ხელ აქციაზე რომ მაინც ამას ხა ისეთი საკი ბიჯი და ის რო ხა მაგანო ვერ მარგეტინგება რა აი ზანდადებითაც აღიქრება ეს ტიპის საზოგადოებაში და მაგრამ ისე სიმართლე ძალიან ბევრი სათქო რუბინა უნდა ბატრაგაციო და გააკეთო თუ არ აკეთებდო მაგრამ თუ ხას თავისუფლება არ უნდა ხო სხვა რა უნდა ანუ ჩვენ ხო რეალურად მაგას ვაკეთებთ ხა რაც არის რა და ამისათვის რომ ჩვენ ეს საქმე გავაგრძელოთ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ და კომენტაროთ გააზიაროთ გააზიაროთ ხერ უყავდეს გააზიაროთ გააზიაროთაც იყო და აი შემდეგ მოდი მე კანალ ყაშია თუ სეჯუკები შემოესივნენ ვახტან გაღმაშენებელი გამოდის და ეს ის არის მამუკა კობახიძე ვახტან გაღმაშენებელი ბიჭო ზოგადად ეხა საერთო კაცები ვიყავით და მართლა შეყურები ხოლმე ადრეს მე და მართლა შეეშალა თუ არა არა ძალიან კარგად და რა უხდება მერყევი ხასიათის მაგაზის ისტორია ჩემთვის საუკეთესო ოკეი ეს ნა გურტეთავ მე მივედა მე ძმარა ჩავ მაგას მე მაისურის გააკეთეს მაგის მაგ ფრაზის ეს ის შემდეგ ბაიდენს ქალს ეს კი პუტინ ვენ ინტროდუსინგ ჰიმ who has as much courage as he has determination ladies and gentlemen president putin
აუ რეგული რაღაცა და მე რა ქნა იცი მობრუნდა და პოტენცია გამიგზავნა რომ ისა რა ქვია რაღაცები დაიწყო რა ბაზარი რომ ძალიან კრინჯობა არ გამოსულა აა მე რაღაცა პოტენცია რომ უნდა შეჭერდეს და მოიწდო აქ მოხდებოდა მის მაიკოს მიმი რო არის მგონი რომ ისა პუტინი არ მიყვარს კი მაგ გაგძელება მაგას Oh, a few moments later. ეს ესეთი სიტუაციაა, ცოლქმის ჩუბა ნამდვილად. ეს შენ დაგურები ხარ და რამდენი წელია გერჩი გამოსულეს და უშუალოდ ესეთი კონფლიქტები და ის საერთოდ არ გქონით რა. ხელ ჩართულზე ხო ლაპარაკი ზედმეტია რა. არა იქ ხო სპექტაკლი ხარ, გერჩი უფრო რაციონალური პარტია. ეგარი პოლიტიკას გერჩი ლაპარაკი არის თავარი და მინ არის ნიკამ ელიას ანტიკორუფციული მოძრაობა კლონი არა ანტიკორუფციული მოძრაობა ჩამოყალიბდა და მანდ იყო მე მგონი ეგ და ეს ხაბესთან ახლოს შემცვლელი იყო ყოველ შემთხვევაში ნახეს რა პერსონაჟი ნიკამ მაგრამ ნიკამ ელიას კლონი რო საინტერესოა რეპლიკა ნაცმოძრაობაში ნაცმოძრაობაში რო შედიხარ რა ფილტრს გადიხარ ვიზუალურს ბოდი ლენგვიჯი აი მაგრამ ძალიტო ხო გუშას დაანბარეს არჩენებზე ახსარო კვერცხის თავიანი თავგადაპარზული ტიპი იო პარკო მარა უკვე აღარ მიგიღები ყავს სადგიგძელობ შევადგენ ორი ყოტა აქვს კვერცხის თავი რაღაცნაირი ისე ვიზუალური ტიპები ალბათ შენი ვორდინგი გამაცხადა არა ჩემი აზრით ხელმა დაკერა აი ესე რო ეს მნიშვნელოვანი ხო კი აი ესე უნდა ქონდეს მე მგონი თემა არის ის რომ უნდა შეგეძლოს საუბარი ისე რომ არაფერი თქვა კი ეგ არის მნიშვნელოვანი ხო უნდა ხმა ორი რაღაცა ლაპარაკობდი უნდა ლაპარაკობდი სიტყვები რაღაც ევროპა თქვა რუსეთი ლიზენი კიორდები მსე ოპტიმიზაცია უნდა მიეკეთო თავი რა რას ვერ მიწე 12 ხო მოჩნე მოვიდა უცნობი პიროვნებად ხო ერთი წელი არ ყოფილა ისეთი რომ რაღაცა გადაეფასებინათ ესე რაღაცა აი რაღაც მომენტებში დაიქირავებენ ხოლმე პიარ სტრატეგიებს ხომ არა გამოვარდებიან სამი ბორდინგი ხომ არა გამოვარდებიან სამი დღით მაგრამ ვერ ინარჩუნებენ ამას აი იტორე რეალურად არ არის მაგრამ ინტერესი არ არის მაგრამ რეალურად გაფიცნებულებად თუ გაუფიცნებულებად ერთ თამაშობ ან ორივეს აწფა შენ დაფიქრდი ხა გინდა ოპოზიციაში იყო და ესეთი ტიპი იყო რა აი წარმოიდგინე რომ არაფერი ესეთ მნიშვნელოვან საქმის კეთება მართლა არ მიწევს შენ არ გიწევს რაღაცა იდეებზე ფიქრი საერთოდ შენ უბრალოდ უნდა ვარძლი ანთხიო უნდა იჩხუბო და ნუ თუ საჭიროა ერთი ორჯერ ხელი მოიქნიო ამ ვიღაცას წყალი შეასხა აშიგა კომფორტულად არიან და ხალხი ვიღაცას აცოს აქვე დაფიქრდით და შემოხაზით გირჩევს და 16 არჩევ აი შემდეგი ვიდეო. რა მოვლენა არის გამოსახული ილუსტრაციაზე? ქალების დისკრიმინაცია, როგორ უწევს გადალახვა? ეს ანუ. ვერ შეიძლება ნამდვილად ქალების ერთულეები, კაცების ერთულეებს ცხოვრებაში ანუ. ეგ რეები იყო ხო ნახეთ, სარბენბელიკზე, სარაცხის რეცხვა, დაუთოვება და საჭმის კეთება. მოკლედ ურთულესი ცხოვრება აქვს ქალებს, რა თქმა უნდა, არა თუ კაცებს, რომლებიც ყოველ დღე შახტაში ჩადიან რაღაც 300 მეტრი მიწაში იქ ლუციფერს ესალმებიან ჩაკუჩებით ქვანახშირს იღებენ ამოაქვთ ხანდახან ჩამოიგრევა იყუბებიან ამათ გზა ხსნილი აქვთ უბრალოდ რატო არაკეთებენ არაფერს არ ვიცებ ქალებს კიდევ უნდა აიღონ ქალებმა ეს ჭუჭყიანი სარეცხი მეუღლეების შედონ სარეცხის მანქანაში და ღილაკს დააჭირონ რომ თვითონ გარეცხოს სარეცხის მანქანამ ფუძინება. ალბერტო შევიწროებული არიან ცხოვრებაში. მაგას ჩვენი პრეზიდენტიც მოწმობს სხვათა შორის. რომელსაც რა ქვია, მეცა? მეცა რა ქვია? სოლომონ ზურაბიშვილი თუ მოკლედ რაღაც კაცის სახელია, იმიტომ რომ ქალი, ყველა ქალი შევიწროებული არის. სოლომონ ზურაბიშვილი. და აიტიფია რა. ეს იგი ფავორიტია მაგას. მიშაიქი მისაც მოგწონთ, გამოიწერეთ ჩვენი არქი.
მივაცინოთ მიშა. მოვიცინოთ მიშა. მიშა ექიმი თუ მოვაჩვენეთ. დიაგნოზი დაგვაჩვენეთ. ჩემი აზრით მიშა ექიმი ელექტროფიზიოლოგი და ოპოზიცია და ბევრად სკი. ჩემი აზრით შეხედულებაში ძალიან ბევრი კარგი ინტელექტუალი ტიპი ეთყობა რა. სოციალურ დროს ნახე რაღაც სტატისტიკა გამოქვეყნდა რომ დაბალანსდაღურებაც სამსახურებში 5 მეტი ქალი მუშაობს რა და ა მაგაზე შეიძლება შეიძლება ხო ან მერე ჩვენ ლიბერტარიანელებს გთხოვთ პასუხსო რატო ხდება ესე რაშუაში ანუ არა და უფრო კაცები ზარმაცები არიან და არ მუშაობენ დაბალანსდაღურებაც სამსახურში მეკიც ერთ მუშაობენ მეკიც ერთ მუშაობენ ხო ან იქ ვაფშე არ მუშაობენ შევა დამოთ დღევანდელი ჩვენი განხილვა როგორ მოგეწონათ ძალიან ხალის სოციალურო იყო მართლა მეც კარგად გავერთე აი შენ ახაც ერთადად ისეთი გადაცემში ვიწეს ხოლმე. ხო, გადაცემში საბოლოო უნდა იყოს და ის ვიცინე თამამ. აი გასულ წელს ჩვენ ხოლმე 4.5 რეფინანსირების განაცხადი პროცესი ეროვნული ბანკი. მოკლედ მეგობრებო, ვისაც მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, კომენტარი დაგვიწერეთ, იცოდეთ. არ დაგეზარათ და არხის გამოიწერეთ და იქვე ზარის გილაკია კიდე ისიც გააქტიურეთ. ნუ ან გამოგჩეთ შემდეგი ვიდეოები. ჩვენ შემდეგ ვიდეოებს როგორც კი შევძებთ. კი, ყველაში ორ ვიდეოს ვცდილობთ რომ დავწეროთ. და ვეცდები რომ სტუმრებს ყოდეს. და სტუმრებიც ხო? იმიტომ რომ ფრ საინტერესო მე მგონი, ხო? კი. რატო? როგორ მოგეწონათ ნოდარი ეგეც დაგვიწერეთ? ჩვენ და ჩვენ დაგვიწერეთ კიდე თუ რამე შენიშნავთ, იმიტომ რომ თქვენ დავითვალეთ შემდეგ აცემში და გამოვასწროთ. ესე ჩვენ კარგი ხა დავგამოდოთ ხო მანდ. კარგი და. ხელი? ხელი ხო გავატა. შოკი რო ჩაფეს. სალამი ჩვენგან ვინც დავიარებით თაობა ნაიარევი მუხლებით ჩვენ უნდა ვაჩვენოთ სხვაობა თაობას თუ არ შეწუხდები შენ კიდე 90 როი დგავართ შვილები რომლებიც ვერ წახდები რომლის დედა სპურის რიგში დგა მამას კიდე